კაცის ძალა. ერთ ცხრათავიან დევს თურმე კაცი თვალით არაზროს ენახა. მივიდა ერთხელ ეს დევი ღმერთთან და სთხოვა: ღმერთო ძლიერო, ამოდენა ხანია ქვეყანაზე თავიარები და ყველას შიშის ზარსავს ცემ. ჯერ არავინ შემხვედრია ისეთი, რომ ჩემი დახვედრა და გამკლავება შესძლებოდეს. ერთი მარტო ადამიანი არსად მინახავს. ამბობენ დედამიწის ზურგზე იმისი მომრევი არავინ არისო. მინდა ვნახო ის სულიერი, რომელსაც ადამიანს ეძახიან და ჩემი ღონე იმასთანაც გამოცადო. მასწავლე სად და როგორ ვიპოვო. კარგი, გასწავლი, უთხრა ღმერთმა. კაცი ქვეყანაზე, გაიკითხ, გამოიკითხე და სადმე შეგხვდება. წამოვიდა დევი. მოდის და ყველაფერს ათვალიერებს, მაგრამ არაფერი ჩანს. ბოლოს ერთი კუდ ამოძუებული მელია დაინახა და მაშინვე წინ დაუდგა. შენ ახარ ადამიანი? კითხა. არა ბატონო, მე მელა გახლავარ. მიუგო მელა. რატომ გამორბიხარ ასე გულგახეთქილი? კვლავ კითხა დევმა. იმიტომ გამორბივარ ბატონო, რომ კაცი გამომიდგა, ცხვრის ფარას წემსავს. მე ერთი ბატკნის მოტაცება მინდოდა, დამინახა და კინაღამ სული გამაფრთხობინა. აუხსნა სირბილის მიზეზი მელამ. აბა ერთი წამიყვანე და მაჩვენე, უთხრა დევმა. მელა უარესად შეშინდა. არა ბატონო, მე ვერ წამოვალ, უთხრა დევს. ახლა ის ჩემზე გაჯავრებულია და კიდევ რომ ფარის ახლომახლო დამინახოს, ცოცხალს არ გამომიშვებს. დევმა არ დაიშალა. კინდა თუ არა, უნდა წამომყვედა მაჩვენო. მელა ბოლოს დათანხმდა, ოღონდ უთხრა: მე ახლოს არ მოვალ, შორიდან დაგანახებ და რაც კინდა, ის ქენიო. გაუძღო მელა დევს და წაიყვანა. დევმა გზაზე კამეჩების ჯოგი დაინახა და მელას კითხა: ეგ ხომ არ არის ადამიანიო? არა ბატონო, მიუგო მელამ. ადამიანი რომ მაგათთანა იყოს, რა უჭირდა? ის წყეული საშინელი თავხედი და თავნებაა. ამათ თანებს რამდენიმეს დაიჭერს, ისერზე რაღაც გაჩორკნილ ხეს დაადებს, გამოაბავს უზარმაზარ ტვირთს და სახრის ცემითა და ლანძღვა გინებით მიერეკება. განაგრძო გზა და ახლა ცხენების რემა შემოხვდათ. არც ეს არის ადამიანი? კითხა დევმა. არა ბატონო, არც ეს არის ადამიანი, მიუგო მელამ. ადამიანი ამათაც თავის ნებაზე ატარებს, სურგზე რაღაც ტახტის მსგავს შეადგამს, პიეში რკინას ამოსდებს, შეაჯდება და საითაც უნდა იქით წაიყვანს. გაცდნენ ცხენებს და წავიდნენ. დევს უკვირს, რა არის ეს ადამიანი ამისთანა, რომ ყველაფერს იმორჩილებსო. ბოლოს ცხრის ფარაც გამოჩნდა. დევმა ისევ ვკითხა მელას: იქნებ ეს არის ადამიანი? არა ბატონო, ეგ ცხვარია, მიუგო მელამ. ადამიანი რამდენიმე ათას მოუყრის მაგათ თავს და მარტო სტვენითა და შეძახილებით იმორჩილებს. აგე ახლაც ნაპირზე დადის და გაფანტვის ნებას არ აძლევს. როგორ ის პაწაწინა სულიერია ადამიანი? გაუკვირდა დევს. სწორედ ის გახლავთ, უთხრა მელამ. აბა წამოდი ერთი ახლო და ვნახოთ, უთხრა დევმა. აჰარა ბატონო, შეიცხადა მელამ. მე მაგას ახლოდან კი არა, შორიდან ვერ დავინახვები. აგე იღლიაში ჯოხივით რომ უჭირავს რაღაცა, იმისი მეშინია, რომ დამინახოს, იმას მოიმარჯვებს, ცალით თვალით გახედავს, ჩხაკანს დააწახებინებს და სულს გამაფრთხობინებს. მელა გაიქცა. დევი მივიდა მწყემსთან და ჰკითხა: ადამიანი შენ ახარ? სწორედ მე გახლავარ, მიუგო ამაკად მწყემსმა. ღონეში გაქებენ და მინდა გამოგცადო, უთხრა დევმა. კეთილი და პატიოსანი, უთხრა მწყემსმა. მე დიდი ხანია ვნატრობდი შენთან შეხვედრას და რაკი თვითონ მე მოხვედი, უარს როგორ გეტყვი. მაგრამ უბედურება ის არის, რომ მოწმე არავინ არ გყავს, რომ განსაჯოს, რომელი ვაჯობებთ და სხვაც დაარწმუნოს. მაშინ მოწმედ ვინც გინდა, ის მოიყვანე, უთხრა დევმა. მოწვეს მოვიყვან, ეგ ძნელი არ არის, უთხრა კაცმა, მაგრამ მეშინია ვაი თუ შეგეშინდეს და ჩემს დაბრუნებამდე გაიპარო. ამიტომ მოდი ხელფეხ შეგიკრავ, რომ მოწვის მოყვანამდე არ გამექცე და შენთან
შეხვედრის დიდი ხნის ნატვრა აუსრულებელი არ დამრჩეს. კარგი, დაითანხმებ. წყემსმა გაშალა 4 წვერად დაგრეხილი თხის ბალნის ქამანდი. შეუკრა დევს ხელფეხი და დააგდო მიწაზე. ახლა მიყურე, როგორ მოწმეს მოიყვანო, უთხრა. მოიმარჯვა შვინდის კომბაი და მისცხო დევს გვერდებში. დევმა ყვირილი გააბა, მიშველეთო, მაგრამ ვინ უშველიდა? წყემსი კი უჟაპუნებდა და უჟაპუნებდა მძიმე კომბალს და თან ნიშნის მოგებით დასახოდა. კიდევ გაბედავ ჩემთან ჭიდილს, ჰა? კიდევ გაბედავ? დევი ძალიან რომ შეაწუხა ცემამ, გაიწია, რაც ძალი და ღონე ჰქონდა. გაწყვიტა ქამანდი და თავქუდ მოგლეჯილმა მოკურცხლა. გადმოიხედა ღმერთმა მაღლიდან და ჩამოსძახა. აკი გითხარი, ადამიანს ნუ შეეჭიდები, თორემ სილცხვილ ნაჭამი დარჩები. მართლაც უძლებელი ყოფილა, მიუგო დევმა და თან სირბილს უმატა. ემანდ კიდევ არ მომეწიოს და უარესი დღე არ დამაყენოსო. საით წავიდა ის დევი, ან რომელ მხარეს გადაიხვეწა, არავინ იცის. ოღონდ ეგ კია, რომ იმ დღიდან დევთა მოდგმა სამუდამოდ გაქრა დედამიწის ზურგიდან. ჭირი იქა, ხინი აქა, ქატო იქა, ფქვილი